საღამო მშვიდობის ლოტოს მოყვარულო, დიახ, საღამო 19:45 მშვენიერი ამინდი და რა თქმა უნდა ჩვენთანაც განწყობა იმისა, რომ თქვენ ბევრი მოიგოთ ჩვენს ონლაინ გათამაშებაში ლოტო 5.35 მაქვს ოქროს ბურთი, მნიშვნელოვანი ამბავი მინდა გითხრათ დღეს, გუშინდელი ამბავი უნდა გახაროთ კიდევ ერთხელ ჩვენი სანდრო ბაზაძე მსოფლიო ჩემპიონია ხმლით ფარიკაობაში, საქართველოს ისტორიაში პირველად ჩვენ გვყავს მსოფლიო ჩემპიონი ხმლით ფარიკაობაში. სანდროს ვულოცავთ საქართველოს ეროვნულ ლატარიის სახელით, წარმატებები, ძალიან მაგარი ამბავია და სწორედ აი ამ ძალიან მაგარ ამბავთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ მაშ ასე ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2470 ტირაჟი 157 000 ლარზე მეტი თქვენი ჯეკპოტი და 36 000 ლარზე მეტი თქვენი მეორე კატეგორია. 3 2 1 ჩვენ დავიწყოთ. დიახ, შაბათის საღამო და აბა, ყველას მოგება, ყველას წარმატება, რა შემოხაზეთ ბილეთებში და რა ამოვარდება, ეხლა და ჩამოგორდება, ვნახავთ და მერე დამთხვევასაც ვნახავთ, რა თქმა უნდა, წავიდა, დაუბერა ქარმა. ქარი უბერავს ქარი. აჰა, ხუთიანი. ხუთიანი, კი ბატონო, ხუთიანი ჩამოგორდა პირველი ბურთი, სხვათა შორის რაღაც ბოლო პერიოდში ხუთიანი შემოგვეჩვია და კი ბატონო, ვიჩვიოთ. ხუთი გვაქვს დღეს 2462. ვა, რა მაგარია, ლოტო 5.35 და აი ასეთი ამბავია, მშვენიერი, 5 და 35 მეგობრებო. რაღაც მე მგონი კარგ განწყობაზეა დღეს ლოტოტრონი და თუ ამ კარგ განწყობას ლოტოტრონ შენ ოქროს ბურთსაც ოქროს ბურთშიც გადააქცევ, იქნები აი ოქროსი. 34, იმიტომ რომ ზემოთ შანსი აღარ იყო რომ ასულიყო ბურთების რაოდენობით და უკვე ქვემოთ ნელ-ნელა ჩამოვიდა 34-იც არის დღევანდელ გათამაშებაში საბოლოო კომბინაციაში და შემდეგ ბურთს ველოდებით მეგობრებო. რა არის? ექვსიანია? აჰა, რა არის? ესე იგი 35-ის მეზობელი ჩამოაგორა და ახლა ხუთიანის მეზობელი ჩამოაგორა. ექვსიანი მეგობრებო დღევანდელ გათამაშებაში. და იქვე ექვსის ამობრუნებული ვერსიაც მოაგორა ბოლოსკენ 9. რაღაცა ამბავი იყო დღეს, მე მგონი ხუმრობის ხასიათზეა ლოტოტრონი. მოკლედ 2470 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია დაფიქსირებულია და ჩვენ გადავიმეოროთ. წავიდა. 5 35 34 6 და 9. რა ადვილი გადასამეორებელია რა. 5 35 34 6 და 9. შედეგების მოლოდინის პერიოდია და ამ დროს ლოტო.ჯი კარგ განწყობაზე დგება ხოლმე, იმიტომ რომ მოდის ჟამი მისი წამიერი რეკლამისა და ეს წამიერი რეკლამა უნდა გადაიზარდოს მარადისულ მეგობრებაში თქვენთან დაკავშირებით. ლოტო.ჯი მეგობრებო, აბა რა, ლოტო.ჯი რა ხდება შედეგებზე? ნუ ოქროს ბურთი დღეს არა გვაქვს და ამიტომ 559 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ერთმა თქვენთაგანმა იმარჯვა და 617 ლარი მეგობრებო, დღეს რა კარგი ყოფილა მესამე კატეგორიის ფონდი, 617 ლარი მოიგო ერთმა თქვენთაგანმა. ასეთი ამბავი იყო დღეს. აბა ვნახოთ რა იქნება ხვალ. ყველას მოგება.